ჩამოვედით მიუნხენში მიმინგემის აეროპორტში. 4 საათი მოვუნდით დაახლოებით ფრენას. კომფორტული გადაადგილება გვაქვს აეროპორტიდან ქალაქისკენ, არ მივდივართ ავტობუსით. შემინდა დავხვდა და ის წაგვიყვანს მანქანით. ნამგზავრები, დაღლილები და დამშეულები პირდაპირ გერმანულ რესტორანში წავედით. ეს არის ჩემი აფილეო. ეს სპეცა. ხო? ეს? ეს არ ვიცი რა. ეს რა ქვია მას? Kleine Blade. Blade. Kleine Blade. იავა, შვაინე ბრატენ როგორია? აი ეს ანადგურებს თამო გერმანულ ღორის ხორცს. გავიყავით შუაზე, იმიტომ რომ იმდენად დიდია, რომ ერთი ადამიანისთვის ბევრია. ეს გავუცვალეთ მე ერთმანეთს კერძები. ეხა ჩავთ ერთმანეთის კერძებს. მაგრამ აი ეს ძალიან გემრიელი რაღაცაა რა. გამოვედით გერმანულ რესტორნიდან, აი ძალიან მაგრად უჭამეთ. სამწუხაროდ არ ვიცი ფასებს ვერ გეტყვით რა. იმიტომ რომ დაგვატიჟეს ამ რესტორანში, მაგრამ აი ძალიან გემრიელია გერმანული სამზარეულო. ღორის ხორცი ვჭამე რაღაც კარტოფილის პიურესთან ერთად და კომბოსტოს რაღაც მჟავეს მაგვარი იყო. დილამშვიდობისა. კათენდა პირველი დღე ჩვენი მიუნხენში და დღეს მივდივართ ლუდვიგ მეორეს სასახლის სანახავად. არის რამდენიმე კუნძული და გჭირდება გემი რომ გადავიდეთ ამ კუნძულებზე. მანქანით მივდივართ, ამ მოგზაურობაზე ესეთი კაი კომფორტი გვაქვს, მანქანის გავდივართ აქეთ-იქით, ასე რომ ცოტა ხანში ახლა იქ ვიქნებით და მე იქ ყველაფერს დაგათვალიერებინებ რა. გავედით. გოგოებს ერთობიან, მარიცაკარი. შენელსებით. ხატე. მოვედით ახლა კინძეს ტბაზე. 1 საათი დაგჭირდა დაახლოებით მიუნხენიდან და ახლა ჯერ წავალთ კაცების კუნძულს გაჩვენეთ, აი ამ ნავებით წავალთ. ნავებით რა გემებით. დღეს მოგვიწევს მოკლედ მთელი დღე აყოფნა რა. მაგარი საცობიც იყო იქიდან რომ წამოვედით. აქედანაც მაგარი საცობი იქნება რომ ავალთ და საღამოს რამე გერმანულს გემრიელს შევჭამ და თან დავოლებ. აი ესე მუშაობ და ვისვენებ თან ერთდროულად. შეიძლება ამ ნავში ჩავდე. არ ვიცი, მაგრამ როშიაც მოგვიწევს. სადღაც მან ჩარო. ეს ნახე გამომაწია. ქემზეს ტბა ბავარიის ყველაზე დიდი ტბაა. ტბაში ორი ცნობილი კუნძულია: ჰერენინზელი და ფრაუნინზელი. სწორედ ჰერენინზელის კუნძულზე მივდივართ ჩვენც, სადაც არის ლუდვიგ მეორეს სასახლე, რომელსაც გერმანულ ვერსალსაც ეძახიან. საოცარია რა, ულამაზესია ეს ტბა, იქნება ძალიან ლამაზი, გაზაფხულზე ან ზაფხულზე, როცა მწვანე იქნება ყველაფერი. როგორია მა? მარი. მე თურქები არ კიდიან იაფად სათვალეებს. ესე იგი, ჩამოვედით კუნძულზე, რომელსაც ქვია კაცების კუნძული, სადაც იყო მეფე ლუდვიგ მეორის რეზიდენცია და ამის გამო რომ მეფე ლუდვიგის სამხედროები, ვინც იცავდა, მომსახურე პერსონალი და ასე შემდეგ, მამაკაცები იყვნენ და ამ კუნძულზე ცხოვრობდნენ და არქვეს ამ კუნძულს მამაკაცების კუნძული. გვერდითვე ამ კუნძულთან არის მეორე პატარა კუნძული, სადაც არის დედათა მონასტერი და იმას უკვე ეძახიან ქალთა კუნძულს. სამწუხაროდ ვეღარ გადავდივართ ქალების კუნძულზე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია აქ სანახავი ლუდვიგ მეორეს სასახლე და ასე შემდეგ. გადაღება ლუდვიგ მეორეს სასახლეში არ შეიძლება, არც ტელეფონით, არც ვიდეო კამერით, არაფრით. მე და თამოვეცდებით, რომ რამე გადავიღოთ რა, ჩუმად კადრები და გაჩვენოთ. ლუდვიგ მეორემ მხოლოდ 18 წლის იყო, როდესაც მეფე გახდა. მას მეფობა და ზოგადად პოლიტიკა ნაკლებად აინტერესებდა. ის უფრო ოცნებებში მცხოვრები ახალგაზრდა იყო, რომელსაც უყვარდა ხელოვნება და არქიტექტურა. სწორედ ასე გაჩნდა ჰერენ კიმზეს, ლინდერჰოფის და ნოინშვანშტაინის სასახლეები. ის ამ სასახლეებს სახელმწიფო ფულით კი არა, პირადი თანხებით და სესხებით აშენებდა, რამაც პრაქტიკულად გააკოტრა. ამას ფსიქიკური პრობლემებიც დაემატა და მეფობაც დაკარგა. მეფე ლუდვიგი 40 წლის ასაკში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. ის და მისი პირადი ექიმი ტბაში იპოვეს გარდაცვლილები. როგორ მოგეწონა? ალამაზე.
ხვდები მე-19 საუკუნეში მდიდარი ადამიანებაზე ფიქრობდა რა. მართლა გითხები მაინც არ მომწონს ეს ოქროსფერი რაღაცები. და ბევრი ლურჯია გამოყენებული. ბევრი? ბევრი ლურჯი. ხო, ლურჯი. რომ ძალიან მოსწონდა იმას ლურჯი ფერი და ეტყობა რომ ხო, ლურჯი ლამაზია, მე ხო. ეს ოქროს რაღაცები მაინც და მაინც არ. მაგრამ ცხოვრობდა ლუდვიგი რა. მაგრამ მე-19 საუკუნეა, მე-19 საუკუნეში არ არის გასაკვირი ეს ცხოვრება. მაგრამ მაინც გაკოტრდა მაგის გამო. ხო, არა ძალიან ლამაზია. მოყოლებიც რას ხდება, უფრო აი რაღაცას რო განიცდი რა. ანუ მაგათი და აი რა სამი მიხვედი ის თავზე რო აი უნდა გადმოცეს სიტყვებით, მარტო იმით ვერ გადა. აქ რა უნდა აქ უნდა უბრალოდ უნდა გადაიღო. ლუდვიგი მეორეს გეუბნება ქონია ძრო. და სხვა კონძულზე ქალებიც ყავდა. დასვენება უნდა და გადმოვიდოდა თავის კონძულზე. გაიჭდება თავისთვის იქნებოდა. აქ რაღაცა ეყოლებოდა ეხა მაგას უეჭველი ირმები, გარეული ღორები, რაღაცეები გამოვიდა და დახოცა და იქ ითევზავებდა რამე ქვევით ტბაზე. ესე იგი აქ ანუ თევზი რომ დაიჭირო. ან შეურაცხყოფა მიაყენო. შეურაცხყოფა მიაყენო, კი. შეურაცხყოფა მიაყენო. არასათანადოდ რომ მოექცე თევზი. უფრო მეტი იქნება ციხე დაწუნებული, ვიდრე ერთი კაი ადამიანი რომ გააგორო რა. კალაშნიკოვი თქვენ მიზეზი ქონდაო. აი თევზს რო შეეხები. всё. ამასობაში მოსაღამოვდა და მიუნხენში დავბრუნდით. ესე იგი, საშინელი საცობის მერე დაახლოებით საათნახევარი მოუნდით რა ჩამოსვლას. დღეს კვირაა და ყველა ბრუნდებოდა უკან რა მიუნხენში. ზოგი სასრიალოდ იყო, ზოგი ესე ჩვენ სავით ტბაზე იყო და მოვედით ისევ გერმანულ რესტორანში. სავსეა თითქმის რესტორანი კვირაა დღეს და ყველა აქ არის რა. რაღაც შეუკვეთეთ ხბოს ვინა შნიცელ. რა თქმა უნდა, ლუც ადგილობრივს გერმანულს სწავლეთ და ნახოთ როგორი იქნება. ნახეთ უბრალოდ რამხელა პორცია იმე და თამოსი ახლა ერთი და იგივეა რა. XXL ჩემთვის მაინც არ შეიძლება. ძალიან მაგარია რა. ხავითაც აქ რაღაცები ნახე. ხო, პიურია ხვევით. მარი მალევინებს უალკოჰოლო იმას რა ქვია ლუდს. არის ის რა ლუთი ვარ და მე და უალკოჰოლოდი შეიძლება. გიდა თუ არა გასინჯო? ხო და უნდა გავსინჯო. რას გემ ბურახის გემოთ? რაღაცა მჟავე ბურახის გემოთ. რაც გემოთ, არასწრე. I like it. Nice alcohol. ეს. Պրոս. ეს ვარ მე, ეს არის ჩემი და. ესე გამოვიყურები მე ჩემი შვილისთვის. ესე იგი ვივახშ მედგემრიელად. დაახლოებით დაჯდა 100 евро ყველაფერი რა. ნუ იაფი არ არის, მაგრამ ძალიან დიდი პორციები იყო რა. მაგრამ აი ძალიან გემრიელი იყო რა. ლუდის ძალიან მაგარი იყო. და საჭმელიც ძალიან გემრიელი იყო. ხვალ მივდივართ ვაპირებთ წასვლას იტალიაში. მანქანით მივდივართ. მე უკვე იტალიიდან ჩაგერთვებით. დილამშვიდობის სახალხო გამოვედი ახლა. გამოვედით ახლა სახლიდან და დღეს მივდივართ მერანოში იტალიაში. 600 კილომეტრია დაახლოებით აქედან მიუნხენიდან, მოუნდებით ალბათ 1-5 საათი. მერანოში მივდივართ მანქანით. ჩვენმა მასპინძელმა გვათხოვა მანქანა, ასე რომ დღესაც კომფორტულად გავაგრძელებთ მოგზაურობას. როცა ბავშვებთან ერთად ახარ, ყოველთვის კარგია რა, მაინც რომ ესე კომფორტულად გზავრობ. ეხლა გავჩერდით რა ცოტა ხანი დასვენებლად და მიუნხენში ვატარებდი სუფთა ქართულად მანქანას რა და ჩემმა და 1-2 კილო დაიკლო ისე ნერვიულად. ახლოს ნუ მიდიხარ მანქანებთან და ეგეთი რაღაცები. მოკლედ აი გადმოუხვი ახლა ეწერა რომ გასაჩერებელი ადგილი იყო და მეგონა რომ რაღაცა ყავა ან რაღაცა პატარა რესტორანი მითიქნებოდა, მაგრამ ყოფილა უბრალოდ პარკინგი. ამიტომ მხოლოდ ცოტა ხნით გავჩერდით, ბავშვებმა ცოტა ხანი თოვლში წაითამაშეს და ავსტრიისკენ გზას დავადექით. ცოტა ხნით ავსტრიაშიც გავჩერდით, შევისვენეთ და იტალიელი ბინის მეპატრონისაგან ახალი ინსტრუქციები მივიღეთ, როგორ უნდა მივსულიყავით მანქანით ბინასთან. ესეც ასე ჩამოვედით ახლა ავსტრიაში, ინსბრუკთან ვართ ახლოს. გადავალთ მალე უკვე იტალიაში აქედან.
და იტალიაში მერანოში რომ მივიდეთ რა, აი გამომიგზავნეს იქიდან, როგორ უნდა შევიდე იმ აპარტამენტთან, როგორ უნდა მივიდე, სადაც ნაქირავები მაქვს სახლი ერთი ღამით და მთელი ჩახლართულობა სპეციალური შესასვლელია იქ მარტო საფეხმავლო ზონა, მარტო იქ მაცხოვრებლებს შეუძლიათ მანქანით შესვლა, გამომიგზავნა მეპატრონემ ყველა ინსტრუქცია რა და იმედია თავს გავუართმევ, იმიტომ რომ ესე რაღაც თამაშივით არის რა, გასაღები იქ არის დამალული, იქ კოდებია, რავი, 1000 რამეა ერთ წუთით რა. მოკლედ, ჩამოვედით მერანოში. ოღონ სახლის გასაღების აღება იყო, არ ვიცი იმ თამაშებს რა ქვია. აი Fort Boyard-ში რო თამაშები იყო, ხო, ის თქნა მიხვიდეთ, მე გველეშაპი უნდა მოკლათ, კუჭიდან ამოაცლით რავი გასაღებს. მოკლედ რა ერთ ნახევარსად სახლის გასაღებზე ვიჩალიჩეთ. ჩამოვედით მერანოში ბებიას და ნათლიას სანახავად და ეხლა დაგათვალიერებინებთ ჩვენს საყვარელ სახლს. ეს არის სამზარეულო მოგზაური და ჩვენი საყვარელი მარი. ეს არის მისაღები, ნათლია მარი და ბებია მაია. და წამოდით ეხლა განახებთ ჩვენს საძინებლებს. ეს ადაიძინებთ, ხარ აქ დაიძინებ? ესეც საყვარელი საძინებლია. ერთი და ზუსტად იგივე არის აქეთაც. მეორე საძინებელი. ესეც ძალიან საყვარელი აბაზარია თქოს. სულ ეს იყო. შუადღის შესვენების გამო უმეტესობა რესტორნების დაკეტილი იყო. ამიტომ გადავწყვეტეთ რამე საჭმელი სუპერმარკეტში გვეყიდა. მერანოში ძირითადად ხალხი ჩამოდის თერმული წყლებისთვის. სახლი, რომელიც გადავიღე და რომელიც გაჩვენეთ, გადავიხადეთ ერთ ღამეში 300 ლარი, 100 ევრო გადავიხადეთ. წავედით ახლა სუპერმარკეტში შევალთ, თუ იქ შევძელი გადაღება სუპერმარკეტშიც გადავიღებ, რა ფასებია, როგორ არის. თუ მოხვდებით იტალიაში, ბოლცანოსთან ახლოს, ჩამოდით მერანოში, ძალიან ლამაზია. ჩვენებურს გავს, თებით გავს მესტიას. 70 მეტრია და იმათმა აქვეაო. საცხოვრობენ ნიუ-იორკში ცხოვრობენ. ამას ქვია ვესკოვო არის მთავარი ეპისკოპოსი. ოკეი. ეს ხალხი ის 6 ევრომდე. 5 ევრო და 40 ცენტი. ეს მარი Sauvignon Blanc. Sauvignon Blanc 2023 წელი. ეს ღირს დაახლოებით 10 ევრო. ესე იგი მარკეტში ვიყავით ახლა რა, 3 ბოთლი ღვინო ვიყიდეთ, ცოტა სასუსნავები საღამოსთვის და გადავიხადე 45 ევრო. ყველი ზეხვეული და ეგეთი რაღაცეები რა და 3 ბოთლი ღვინო. კიდე ერთი. გამომეროს. გამომეროს. Just chill. მალე ძალიან ცნობილები გახდებით, ხო? ვიცნობენ. ცოტა ხნით სახლში დასვენების და წახემსების შემდეგ იქვე სახლთან ახლოს პიცერიაში ჩავედით. ამხელა პიცერია. მამა თვითონ ერთ სამ 12 ევრო. არ დაახლოებით ეგრე რა. შეიძლება ესე 15 ევრომდე მერყავს პიცერი. ვახშმის შემდეგ ღამის მერანოში გავისეირნეთ, სადაც არაფერი არ ხდებოდა და დაღლილების სახლში დასასვენებლად წავედით. დილამშვიდობისა. გამოვედით ახლა ჩვენი აპარტამენტიდან, ჩეკაუთი გვაქვს დაახლოებით 1 საათში. მანამდე გვინდა რომ გამოვიყენოთ, ყავაზე გავიდეთ, ყავა დავლიოთ. ისეთი სუფთა ჰაერია, არ ვიცი, მართა ფილტრები. გადავიღე კადრები რა და გაჩვენებთ ახლა აი როგორ გამოიყურება ეს პატარა ქალაქი. აქ მერანოში სადაც ავართ ახლა რა, ეს არის რეგიონი, რომელსაც ქვია ალტო ადიჯე და არის ავტონომიური რეგიონი. ძირითადად აქ ცხოვრობენ ავსტრიული წარმოშობის ხალხი და მეორე ენა იტალიურთან ერთად ოფიციალური ენა არის ასევე გერმანული. ყველა ლაპარაკობს გერმანულად რა. სახელებიც, მაღაზიების, რესტორნების და ასე შემდეგ გერმანულადაც წერია და იტალიურადაც. მერანო პატარა ქალაქია იტალიის ჩრდილოეთში, რომელიც ავსტრიის საზღვართან მდებარეობს. ის ცნობილი კურორტი გახდა მე-19 საუკუნეში იმის გამო, რომ აქ ცხოვრობდა ავსტრიის იმპერატორის სისი.
დღეს მერანო იტალიის შემადგენლობაშია, თუმცა 1919 წლამდე, პირველ მსოფლიო ომამდე ის ავსტრიის შემადგენლობაში შედიოდა. საათამდე გავჩერდებით ახლა მერანოში და მე უკვე წავალთ მიუნხენში. მომდენო 3 დღე ისევ გერმანიაში ვიქნებით რა. როგორ მოგეწონა ევა მერანა? არ გინდა მამიკო თქვა რამე? არა. კარგი. კარგი, წავედით პარკინგზე ხა. მოკლედ ესე დამთავრდა ჩვენი ევროპული მოგზაურობის პირველი ნაწილი. წინ მეორე ნაწილი გელოდებათ. მე კი მანამდე შემდეგ ქვეყანაში წავალ და ვეცდები საინტერესო ვიდეო ჩამოგიტანოთ.